7 აგვისტო საქართველოს უახლესი ისტორიის ერთ-ერთი ყველაზე მძიმე თარიღი. დღე, როცა კრემლმა დიდი ხნით ადრე შემუშავებული გეგმის სისრულეში მოყვანა დაიწყო. როცა ჩვენს ქვეყანაში რუსეთის არმიის დანაყოფები შემოიჭრნენ. აგვისტოს ომის დაწყებიდან 16 წელი გავიდა. 2008 წლის 7 აგვისტოს რუსეთ-საქართველოს მრავალწლიანი კონფლიქტი რუსეთის ღია სამხედრო აგრესიაში გადაიზარდა, რასაც ასეულობით ადამიანის მსხვერპლი ეთნიკური წმენდა და ორი რეგიონის ოკუპაცია მოყვა. რუსული აგრესიის შედეგად 228 მშვიდობიანი მოქალაქე, 170 სამხედრო და 14 პოლიციელი დაიღუპა. საკუთარი საცხოვრებელი 150,000 ადამიანმა დატოვა, მათგან ბევრი ისევ დევნილობაში რჩება. აგვისტოს ომის დროს დაღუპულებს დილიდან პატივს მიაგებენ მოქალაქეები, მუხათგვერდის სასაფლაოზე იმყოფებიან გმირების ოჯახის წევრები და ოპოზიციონერი პოლიტიკოსები. ნინო გაზელიანი ჩაგორთვება პირდაპირ ეთერში ამ თემით. გისმენთ, ნინო. 2008 წლის 7 აგვისტო მართლაც ერთ-ერთი ყველაზე მტკივნეული თარიღი არის საქართველოს უახლეს ისტორიაში. 16 წლის წინ აგრესორმა და ოკუპანტმა ქვეყანამ გადმოკვეთა საქართველოს საზღვარი და დაესხა მშვიდობიან მოსახლეობას. ეს იყო მტერი სახელმწიფოს მიერ მეზობელ ქვეყანაზე განხორციელებული სრულმასშტაბიანი თავდასხმა, როგორც საჰაერო, ისე სახმელეთო ძალების გამოყენებით. სამიზნე გახდა მშვიდობიანი მოსახლეობა, სახლები, სოფლები, ქალაქები დაიბომბა, ასევე ქალაქი გორი და ათასობით ადამიანი დღემდე დევნილობაში ცხოვრობს, მათი სახლები კი დღემდე განადგურებულია და კვლავ საოკუპაციო ხაზის მიღმა არის. რამდენიმე ასეული ადამიანი დაიღუპა, მათ შორის იყვნენ მშვიდობიანი მოსახლეობა, სამხედროები, პოლიციელები და ამ ომს ემსხვერპლნენ ასევე ჩვენი კოლეგები, ჟურნალისტებიც, რომლებიც სამსახურეობრივ მოვალეობას ასრულებდნენ. დღეს დილიდან დაიწყეს დაღუპულთა ხსოვნის პატივის მიგება. გმირთა სასაფლაოზე იმყოფებოდნენ პოლიტიკოსები და ისინი ამბობდნენ, რომ ეს არის თარიღი, რომელმაც გარკვეულ გარტად ეხა უნდა მოახდინოს ჩვენს საზოგადოების შეხედულებებში და არის თარიღი და ის დღეები, რომელმაც გარკვეულწილად საქართველოს მისი მოსახლეობა უნდა დააფიქროს, თუ როგორი არის რუსეთის ქვეყნის მეზობელი და როგორი არის მისი მიზნები და ამ ფონზე უნდა გაკეთდეს არჩევანი ქვეყნის უკეთესი მომავლისკენ. არის დღე, როდესაც ძალიან ნაცვლად და მკაფიოდ უნდა გავიაზროთ, რა არის რუსეთი და რის წართმევას ცდილობს საუკუნეების განმავლობაში დღემდე ქართველებისთვის და საქართველოსთვის, როგორც სახელმწიფოსთვის. მე ვფიქრობ, თითოეული ჩვენგანის ვალი არის ჩვენი წილი პასუხისგებლობა სახელმწიფოებრიობის გაძლიერების პროცესში გავიღოთ. სახელმწიფოს სჭირდება სახელმწიფოებრივი საფუძვლების გაძლიერება და სუვერენიტეტის გაძლიერება. ამას სჭირდება მნიშვნელოვანი ცვლილებები, რომელიც გულისხმობს ხალხის ინტერესის ასახვას პოლიტიკაში, სახელმწიფოს მართვის პროცესში და ეს ყველაფერი ვერ მოხდება ბუნებრივია სამწუხაროდ ხელისუფლების ცვლილების გარეშე. პატივს მივაგებთ დაღუპულ გმირთა ხსოვნას, ქეცვიხრით მათი გმირობის წინაშე. ჩვენი ვალია უკვდავყოთ მათი ხსოვნა და ჩვენი ერთიანობით გავამთლიანოთ ჩვენი ქვეყანა, რომლის ტერიტორიულ მთლიანობას მათ საკუთარი სიცოცხლე შესწირეს. აგრესია გრძელდება, ოკუპაცია გრძელდება, რომელიც უნდა დასრულდეს. დასრულდება მშვიდობიანად, დასრულდება ჩვენი ქვეყნის დეოკუპაციით, დასრულდება ჩვენი თანამოქალაქეების დაბრუნებით თავიან საცხოვრებელ ადგილებზე. მაგრამ ის გმირები, რომლებიც აქ განისვენებენ, მათი ყვაწრი და მათი ბრძოლა, მათი სისხლი არასდროს არ იქნება დავიწყებული. მნიშვნელოვანია, რომ აქ გავიხსენოთ ის ხალხი, ვინც საკუთარი სიცოცხლით უპასუხა რუსეთს და დაიცვა საქართველოს დამოუკიდებლობა და აღნიშნოთ, რომ ბრძოლა საქართველოს თავისუფლებისა და დამოუკიდებლობისთვის გრძელდება. ქართული ოცნების პოლიტიკის პირობებში ჩვენ კიდევ უფრო სერიოზულად და ძლიერად უნდა გავიზიაროთ იმ ხალხის სულისკვეთება, ვინც საკუთარი თავი დადო საქართველოს თავისუფლებისთვის და ეს რა თქმა უნდა ყველა შესაძლებლობის მომენტში უნდა აღნიშნოთ. დაღუპულთა ხსოვნას პატივი მიაგეს რეგიონებშიც, სასაფლაოებზე გასულიყვნენ ოჯახის წევრები, მოქალაქეებმა კი მემორიალები ყვავილებით შეამკეს. 16 წელი გავიდა აგვისტოს ომიდან.
როცაც ჩვენმა გმირმა ბიჭებმა თავი გასწირეს და სიცოცხლე შესწირეს საქართველოს ერთიანობას და დამოუკიდებლობას, თუმცა ეს ბრძოლა არ დასრულებულა, დღესაც გრძელდება. სამწუხარო ფაქტია ის, რომ დღეს იმპერიალისტურ რუსეთს ყავს მოკავშირე ჩვენი ხელისუფლება, რომლებიც ყველანაირად ცდილობენ, რომ გადაგვახვევინონ პროგრესულ ევროპულ გზას. 16 წელი ამ ბრძოლაში ვართ და 16 წლის შემდეგ კიდევ გვიწევს ამ თემაზე საუბარი. ეს არის მწუხარების და სიამაყის დღე, მწუხარების დღე, იმიტომ რომ 2008 წლის აგვისტო არის ქართულ სისხლთან, ქართულ სხვებთან და ქართულ ოჯახებთან დაკავშირებული, რომლებიც ფაქტობრივად განადგურდა და მათი და დაკარგეს თავიანთი მუდმივი ადგილსამყოფელი. და არის სიამაყის დღე, რადგანაც ეს არის კიდევ ერთხელ სოფლიოსთვის საკუთარ თავისთვის იმის შეხსენების დღე, რომ ქართველს თავისუფლება და თავის ქვეყნის სუვერენიტეტი უღირს ყველაზე უფრო ძვირი საკუთარი სიცოცხლის და სისხლის ფასადაც კი. 2008 წლის 12 აგვისტოს უკვე გაფორმდა ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმება საფრანგეთის პრეზიდენტის ჩართულობით, თუმცა ამ შეთანხმებიდან რამდენიმე დღეში რუსეთმა დროებით ოკუპირებული აფხაზეთი და ცხინვალის რეგიონი დამოუკიდებელ სახელმწიფოებად გამოაცხადა. 2008 წლის ომის შემდეგ დევნილად ქცეული ადამიანები კვლავ დევნილობაში რჩებიან, მათი სახლები კი განადგურებული არის და ლები ნასოფლარებად არის ქცეული და უმეტეს ადგილას მშვიდობიანი მოსახლეობის ნაცვლა და მათი სახლების გარდა ახლა რუსეთის აგრესორი და მტერი სახელმწიფოს სამხედრო ბაზები და ობიექტები არის აშენებული. 2008 წლის შემდეგ საოკუპაციო ხაზს მიღმა ძალიან ბევრი სახლი და სოფელი აღმოჩნდა, აგრესორი და მტერი სახელმწიფო ოკუპაციას ისევ აგრძელებს.